ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი ხმებს დაკარგავ თუ ხმებს ვიშოვი. მე მინდა ვთქვა ის, რასაც გულწრფელად ფიქრობ, რომ ნარკოტიკები ეს არის ამ ქვეყნის სენი და საკონსტიტუციო სამართლო და მთავრობა ნარკოტიკების ლეგალიზაციას კი არ უნდა ახდენდეს. ყველაფერს უნდა აკეთებდეს იმისთვის, რომ ჩვენ წლიდან წლამდე შევამციროთ ამ ქვეყანაში ნარკოტიკების მოხმარებელთა რაოდენობა. რატომ არის თუ აკვირდებით თქვენ, რომ აი მიიღო საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილება და ეს ვითომ ხელისუფლება და ვითომ ოპოზიცია არც ერთი ამაზე ხმას არ იღებს? სად არის ეს ოპოზიციონერი ვაშაძე და ოპოზიციონერი ბაქრაძე და უსუფაშვილი? რატო არ დაპარაკობენ ამაზე? იმიტომ რომ ყველანი მე გითხარი ერთნი არიან ქვეყნის დაქცევას და ქვეყნის გაუბედურებას რაც შეეხება, აქვს ერთი და იგივე პოზიცია. მაგრამ მე ვიქნები გამონაკლისი და მექნება ძალიან კაფიო პოზიცია. სახელმწიფომ უნდა გამოუცხადოს დაუნდობელი ბრძოლა ნარკოტიკებს, მათ შორის არანაირი მსუბუქი და კლუბური ნარკოტიკი არ არსებობს, მათ შორის მარიხუანას და ჩვენ ახალგაზრდებს, რომლებიც თუნდაც ეწევიან, უნდა აუხსნათ, რომ ეს თვით დაზიანება კი არ არის, რაც ბიძინა ივანიშვილს გონია და ჩვენს ლიბერალურ მედიას გონია, თვით დაზიანება არის. გართობა კი არ არის, ეს არის თვით განადგურება.